არასამთავრობო ორგანიზაციები ქუთაისის მთავარი სამმართველოს წინასწარი დაკავების იზოლატორის უფროსის დავით სახელაშვილის სისხლის სამართლის პასუხისგებაში მიცემას ითხოვენ. საქმე ეხება 27 მაისს გელათის ტაძართან დაკავებულ თანაგუნდელებს ისინი. შინაგან საქმეთა სამინისტროს და სახალხო დამცველის აპარატს საქმით დაინტერესებას ურჩევენ. ორგანიზაციის წარმომადგენლების განმარტებით მათ დაკავებისას ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს. იზოლატორში კი გაუსაზრის პირობებში იმყოფებოდნენ. უფლება დამცველი ნანა კაკაბაძე 29 მაისს პარლამენტის წინ არასამთავრობო ორგანიზაციის 8 წევრის დაკავების ფარცაც ეხმაურება. რაც ამ ადამიანებს, ამ ახალგაზრდებს გაუკეთეს დროებითი მოთავსების იზოლატორში არის სისხლის სამართლის დანაშაული, ამიტომ მოვითხოვთ შინაგან საქმეთა სამინისტროს და ყველა იმ პირის სხვათა შორის კაპეზეს უფროსის დავით სახელაშვილის პასუხისგებაში მიცემას, ყველა იმ დუმის იზოლატორის პასუხისგებაში მიცემას, ვინც შეურაცხყოფას აყენებდა ამ ბავშვებს და ვინც აუკრძალა ამანათის მიღება და ასევე ძილისუფლებას არაძლევდა. მოხდა ის, რომ აქ რუსთაველზე პარლამენტის წინ ეს ახალგაზრდებიც, რომლებიც აპროტესტებდნენ ქუთაისში დაკავებული ახალგაზრდების უკანონო დაკავებას, ისინიც იქნნენ დაპატიმრებულნი, მათ დღე ადგილსამყოფელი აეხლა ხანს ირკვევა.